აი მოვედით მე და ჩემი ჩემოდანი მადრიდის აეროპორტში, რომ ქუთაისში სახლში გავფრინდეთ. ესეთი ლეგოს ძალიან მაგარი ჩემოდანი მაქვს. ძალიან მაგარი, ესე იწევა ჩვეულებრივად. და აქ ნამდვილი ბომბლებიც აქვს. ნახეთ როგორი კომფორტული საწარაველია და მეგონი მიზანი ძომებში ძალიან კარგად ჯდება. ალბათ გაინტერესებთ რა მინდობს ჩემოდანში. მოდი გავხსნით, ახლა გაჩვენებთ რა მინდობს შიგნით. ესეთი ფოტოაპარატი, რომ თქვენ ძალიან კარგი ფოტოები გაჩვენოთ ვიდეოებში. ასევე ბურგერი, იმიტომ რომ ხო მომშივდება წინ 5 საათი მაქვს, 5 საათი უნდა ვიჯდე თვითმფრინავში და როგორ არ მომშივდება. კარგი, კიდევ მინდობს პასპორტი, რადგან გადაგვიშვენ, თორე ესე ვერ გავფრინდებით ქუთაისში. ასევე ესეთი ბილეთი, რომელიც მომცეს, რომ შეგიძლია გაფრინდეო. და ესეთი კბილის ჯაგრისი. კბილები ხომ უნდა გამოვიხახოთ, თორემ კარიესები გაგვიჩნდება. და ესეთი ჩემოდანი მაქვს, მგონი მეტი არც არაფერი აღარ არის საჭირო. აბა დამიწერეთ კომენტარებში, რა გინდათ თქვენ ჩემოდანში. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დამიკომენტარეთ, გამომიწერეთ. ახლა წავედით, ცალე ვიზმია მიდის ქუთაისში. მოიცა, მოიცა, შენ ნახე უკვე ჩემი დიდი ვიდეო, სადაც ბარსელონას და მადრიდს გაჩვენებთ. თუ არ გინახავს, აუცილებლად გადადი. მე კი წავედი, რეისზე მაგვიანდება..